Hello, hello, მოგესალმებით. Დღეს ვთამაშობ Brawl Stars ისევ და ისევ. ვიცი, გადამოვალ ვიღებ რამდენი ხანია უკვე Brawl Stars, მაგრამ მარტივი გადასაღები, ამიტომ shut the fuck. დღეს იქნება ესე იგი Barely Jerry, მე ბარმენს ვეძახი, არ მაინტერესებს რა ჯანდაბა. ესე იგი თმა ვითომ არ შემიჭრია, არ ვაქვს ცილყურადღებას და ხო, ესე იგი თუ გსურთ მეტი Brawl Stars-ში, დალაიქეთ ვიდეო აუცილებლად, ავიღოთ 5 მილიონ ლაიქსზე და დავდებ ახალ Brawl Stars ვიდეოს. თუ გსურთ რომ ესე იგი თქვენ სამოგიგდოთ Barely თუ ბარმენი თუ რა ჯანდაბაც არის ეს, აუცილებლად გამოიწერთ არხი. თუ ყავთ მაშინ კიდე თუ ამოგიგდოთ და PowerPoint-ები მოგცეთ და აუცილებლად გამოყევით ასე Instagram-ზე, იმიტომ რომ დებ ხოლმე რაღაც რაღაცებს, ესე იგი ახალ სურათი დავდე. Hello. და ხო, ესე იგი რაღაც აღჩენია, დავიწყოთ. თამაშად შეიძლება ესე იგი ვითამაშე ამოდემე რაუნდი, მაგრამ ხო, ესე იგი უფასო რაღაცა, let's get it. კაი, ვიყიდო თუ არა, ეხა ეს რაღაც რაღაცები, ჯესის აუცილებლად ვიყიდი 130, კაი, არ მინდა. ასევე გავხსენი რა ჯანდაბა ქვია იმას, სუმა ვიწყე კოლტის PowerPoint-ის, კერდა gadget-ის, სუმაში. gadget-ის უფლება გავხსენი, ესე რომ თქვა, მაგრამ ჯერ არ გამიხსენია gadget-ი. ამიტომ ხო, იმედია ესე იგი სკრინდან ამოვაგდებ, არ ვიცი შეიძლება გავსტრიმო Brawl Stars-ი და მაგასე ვიმუშაოთ. მაგრამ ნახოთ რა იქნება, ასევე ბევრი ფული დავხარჯე, როგორც ხედავთ, მაგ კოტისათვის და რა ვიცი, მოდი ვითამაშოთ ეს სხვა არაკობიც. ოკეი, გაია. გაია და კინგი, რომელიც არ მოდის, მაგარია. აუ, ეს თუ დამოვიწა. ხო, კონტროლები არეული მაქვს Blue Stars-ზე, არ ვიცი რა უქენი, მართლა არ ვიცი, ხო, სერიოზულად. ამიტომ ხო, ცოტა არეულად მე ვითამაშობ დამანდალ დღეს. არ ვიცი, ვეცდები გამოასწორო, არ ვიცი თუ გამომიო, მაგრამ მაინც და კაი, ესე იგი იმედია ნორმალურ გუნდი ყავს და არ წამაგებიებს. Ну, რაც შეეხება ამ ბარმენს, გასართობია, ანუ თლად საოცარი პერსონაჟი არა, მაგრამ გასართობია. ვიცი, არავად დაცოდ გადავაგდე. აი, რა უშს. ძალიან გასართობია, ძლიერი, არც ისე ძლიერია, ესე მართლა რო გითხრათ. მაგრამ თავის საქმეს აკეთებს რა, თან თუ ხართ. ოკეი, გადავჭი. გადავჭი. საერთოდ არ მაქვს ისე რა, ჯემი? რამდენი ხანი დავბოდიო? ჩემი ანები გასაკეთებენ ამასობაში. დავბოდიო ბაკ. აი, ერთი შემსტონ ძლივსა ვიღე. 7 ცალი საჯანდაბიდან აქ იმას. როზეს აქვს თუ რომას აქვს? ამას? ოპ. მე დამისაგებს პროკი. არც ისე პერფორმანს, უბრალოდ ჩემს პერსონაჟს აქვს ცოტა. აი, ეს რაუნდი რაღაც არ მომწონს. ოკეი, დავყარეთ ეს. გადავარჩიო ჩემი ანები. აუ, ამან დამბომა ჰიროშიმა. აი, მთავარია გავიყოლე ის. 7 ჯემსტონ იმალება ეს დამპალი. აი, უნდა მოძებნო. აგენტი ჯონი. აგენტი ჯემალ. ოპა, ნახეთ რა მაგარი ის გავუკეთე ჩემი ანა. იმა გადმოაგდო და მე კიდე ის გავუკეთე, რა ქვია, ჩემი ტოქსიკური რაღაცა. სად არის ის? საჯანდაბაში აქ არის? სად ხარ? საჯანდაბაში ხარ. აზე ალბათ მარჯვენა მხარესა. ამას 9 ცალი აქვს. ვინ ჯანდაბას ვეძებ, როცა აქ არის ეს ამდენ ისინი, რა ქვია. No! No! აი, ეს ავაგე. აი, მარინა, უნდა მომაგებიო ეს. ოპა, კაია, კაია, შევჭამეთ და დავხუთქეთ. აი, მეცა. აპა, ნელა. ჯეს სულად იქცევა. ჯეს არ მომწოხა ჯეს. არა, მომწოხა, მაგრამ ეხლა არა. ერთი ჯესის გამო გამოიყენა ეს, ალა მაგარია. მე სიმში მაინც წამოვიდა კოტრა მნიშვნელობა. 4 მაგა ჯანდაბა, რა გადავჭი. ეს დააგდეთ. აი, სულ გადავჭით. აუ, ეს ბუმერანგის ის მინდა, რა ქვია. მაინკარტიანი ვიღაც რო არის, ძალიან მინდა მაგარი პერსონაჟი. ოი, მე რა ცოტა მაგ. რავი რა მომედა. მე გონ როცა ისრიო რომ ითხარით, როცა ისრი HP არ გემატება. კი არა, მალე არ გემატება. ამიტომ ხო გავითვალისწინებ. თუ ეგრეა, რავი, დაამკვიდრე კომენტარებში. უზოდ ვიქო. აუ, ჯესი როდის გადმოაგდო ეს? აუ, გაგვანადგურე. შეატრიალეს ეს, რა ქვია, მაგის ხარები, ინგლისური ფრაზაა. აი. აი, და ჩვენ შემოვატრიალეთ სამაგიეროდ. აუ, ამან დაყარა ვალფებს კონ. აი, ვიგებთ. აუ, ეს ჯესი. გაუნადგურეთ ეს მოწყობილობა. ოკეი, აქას გამარტავა. დავყარო ესენი. ბუმ. აი. არ არის кай. მოგეთყვით. აუცილებლად. კოტი დასაგეთებს, ვერ ხედავს რო ყვება. 6 ცალი მაქვს თხელ ნავიღო. აი, მოგალით ესეც. და ეგეც 12. ოკეი. აი, დაიმალეთ ხა. თავარი ეგ არის. მე რას საკეთებ მე? კილების თუ სამაშობენ. კილების კი არა, მაგ მოგების თუ სამაშობო. ყველა რაუნდი მოიგოთ. ოკეი. ეს მოკუდა ხა, აბა ისე როგორ, რანაირ გუნდელები ამ უყავდეს. ისე არ შეიძლება რაღაც. ზუდად რო ითამაშო. ზუდად რო არ ითამაშო უბრალოდ. აი, გადავარჩინე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ტოქსიკები დავყარე. გამოიწიეთ ხალხო, რა ძალა გადგიათ, რო უტევთ. ნახე, რასაკეთებს ხა ეს? ნახე, კინაღა მოკუდა. აი, თავარია მოვიგე, არ მაინტერესებს. აა, ვითამაშებ დუოს ამას, იმიტომ რომ ხო, იგივე დინამიკს გავს ძალიან ეს Barely. ნუ თვა დინამიკი არ არის, მაგრამ რაღაც ფრი გავს, ანუ რაღაცებს ისრიან ორივე
და ხო, ისე რომ ვთქვათ, ორი ცოტა HP აქვს, ამიტომ აუცილებლად ჭირდება გუნდელი, თორე ისე ვერ გავიმარჯებ showdowns დღევანდელს. ამიტომ, ხო, მე მგონი სწორად მოიქეც. Okay, Tanes healing-ის ქალიც საკმაოდ კაია. გამოსადეგი. სამ გუნდიანი მასში უფრო არის გამოსადეგი. Okay, ნა, ფიალ ეხა. გარისკოს არ ჭირდება. აუ, აურუმ, მაგარი სახე. მე რა ჯანდაბა ქვია მას, არც ვიცი. არ მახსოვს არ თუ მაგ დანახული მაგის სახე. დაიწვი და ო, კაია, აქეთ წამოდ, მოიგებ კი. ეს მიიღე, გემრიელია, მიდი. ჯეკ დენიელს, მიდი. მაგარი გემრია. Okay. აი, მოკალით. შოუდაუნი ეს დარჩა მარტო? არა მგონი. Okay. ვაი, მე ძალიან ბევრი დამერ საგეთ ფსხელად. ორი გუნდი დარჩა, არა, ეს დარჩა უეჭო. ეს და ჩვენ. არა, კი, what the? ზეარო. აი, ეს ერთი მოკვდა. აუ, ავაცილე ისინი. აი, არაუშ. თავია 11 წალი გვაქვს დარხეული. თუმცა დებილურად არ ვითამაშე დახეული. აი, რას ვესვი არ ვიცი. რა? იქ რატო დააგდო? მარტო ჩვენ დავრჩით, მეგობარო. რა ჩვენ დავასაგეთ? აუ, ნელა, წაგებაც არ გვინდა ამდუღოთ. აუ, ოღონეგარა. ბერდომეჩს აკეთებს. აი, გადავრჩი. აი, ამ რაღაცამაც დამჰილაო, არა. ვერ დახტე, მეთქი კაცი გაშტატო. ეგ ამანდა მოიგოს. არა, მე მოიგებ. ამშნობა. აი, მე მოკალიბო. Nice man, nice. Kai gundeli shemkhta am shemtkhovashi, tore ai dinamike rom qoloda ai am shemtkhovashi movigebt. A amas kide unda tamashi. Didi semlobit, magram sva rezhimebi gvaqs satam. Arvis fegburts rogor vitamashi bamiti. Nu gundelobs zia damokidebuli am shemtkhovashi, itoro chems personazhs ak chota HP da aramgonia rame shezlo, itom yes. Kai, davqarot iseni. Sxota shoris dinamiki da რა ქვია ამას ბარმენი და არ ბეირლი და რაღაც ჯანდა მე ბარმენს დავწახე. აა მომწონს ყველაზე მეტად ფეგბურთის რეჟიმში, იმიტომ რომ ეს გუნდელები რო კაოს კი მაგას ეს როლი შენ? აჰმედ აბაჰე. რა გააკეთე ხა რა იყო ეს აჰმედ? წადი თურქულ სერიალს უყურე. აი არ ვარ ასისტი. ასისტობა აი გავიცი. აი დავყაროთ ჩვენი ტოქსიკური ჯეკ დენიელსები. რა ჯანდაბაცაა? ჯეკ დენიელს რატო ეცახე? აუ ეს პინგვინი ძალიან მომწონს, კაი პერსონაჟია. ну твойц გამოყენება. Ну, ყოველ პერსონაჟს გამოყენება თუ იცი კარგი პერსონაჟია. იარდო შენ ხარკანდი. What Penguin-ი ყავს და კიდე აა ბული, ვაი, ბული საერთოდ არ შემიჩნევი ამ რაუნდში. Okay. კაი, ჩემ მე უნდა გააკეთო, უნდა რაც უნდა გააკეთო. Real moments. დაყარე. არა, მოკვდი. რაცო დემეიჯი გააკეთე ჩემ აი მან, ჯეკ დენიელსებმა. დღე ზან ენერგიული რა მომწონს. თუ მომწონს, არ ვიცი. თქვენ როგორ მომწონს და დალაიქეთ. აა, კაი, ბურთი რატო გადავაგდე, არ ვიცი. ну майнсворпсор გააკეთებს ბარმენი ამიტომ ხო აუ რა გააკეთა მართლა პრინციპში რაღა ვერაფსორ გააკეთებს კაი როგორ მომნა შევიპაროთ ხა როგორ წინა შევიპარა აუ ეს პინგვინი ახლა როგორ მომზის აუ აგვაცილა ოპ აი ეს ორი გოლი ჩემი გატანილია ამიტომ სტარ პლეიერა ჯანდა მეთქი ბოქსი ამოვაგდა მაინდა ჯემები ამოვაგდა კაი ეს არ მაგახსნელი კი არა და არ არის ჩართული გააქტიურებელი არ ვიცი ახლა როგორ ახართ სამჩაირთება დალაიქეთ აუცილებლად ვიდეო იმიტომ რომ YouTube-ი ლაიქებს გვართმევს აუცილებლად გამოიქეთ არ ვიცი აქ ბარმენი როგორ გამომადგება მაგრამ ნუ ნახოთ აი ჩვენი პირველი ბოლტი ჩვენია ეს ჩვენსკენ მოემართება რაუნდა არ ვიცი აზრია რა ჩვენსკენ რომ მოემართები მეგობა კი წამოდი აქეთ ჩვენ ჭკვიანური იგი oh no იმათია ჩვენიანი აფკაზე დგას ჩვენია ზუსტად ეს მინდა. აი, მოდი ეს დავყაროთ აქ. აი ეს. ბოცსაც მოხდება, კაია. აუ, მოკვდა ჩვენიანი, კაი რა. ესეც მოკვდება, აი ხა და რითი დავიცვა მე რამე. ჩემი იმითი რა ქვია, ჯეკ დენიელსა და აი, აა, ვაფრთხილოთ, ხო, ვიზარდის სკინი მაქვს ისე, ეს სუპერ სელის ID გავააქტიურე თქვენ რომ თხოვეთ. აა, მაგრამ მაინც ეს ბარმენი ახან ბარმენს რახან ვეძახი, იყოს ბარმენი. ბარმენ სკინი უბრალოდ. ნუ სკინი არ არის, უფრო ისეც ეს არის. თავიდან მოიწოდე. აა, ვაი, მე რა გადავრჩი. კიდე აი მოკვდა ეს. კაი, ჩვენ გვაქვს ხო? ოპა, 6 ბოლტი. აია, კაია, ერთი დამეჯი ვერ გავაკეთეთ? არა, უშ, დაგი გადავყრე. ჭამე. ვა, კაი რა. აი, 6 ლოვალიანი ბოტი თუ უტევთ, ხო? ჩვენი არის, კაი, სადა ჩვენი ბოტი. გავაკეთოთ, აი, წავდით. Let's go. როზა არ გაინტერესებს. სწორი დამეჯები გავაკეთე. არ გაინტერესებს როზა. დაყარე, დავაი. Okay? აი, 50% დარჩა. აი 3-3 ბოლტი. ჯანდაბა. აი ბოლტები უნდა ვიშავოთ ახლა, თორე წაგებულია. აი სახელი. პრიფერია თუ რა ჯანდაბა. არა, გადა ის დავყარ. ჩვენი ეგ ბოტი. ეგა, აია. 6 ბოლტი ჩვენი ეს ისა რა ქვია, ბოტი. ბოტი. Okay. აი ესენი დავყაროთ, არ მოუშვათ ამ ბოლტთან.
აი, აია ჩვენი ბოლტი მოდის. ბოლტი? What? ძალიან აური ეს სიტყვები, ხო? აა 14 წამი. ჯერჯერობით ვიგებთ. კაია, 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 მომწონს. კაი, დაუყაროთ ჩვენ შორიდან აა ჩვენ ტოქსიკურ ჯეკ დენიელსები და მაგებოლი ეს. მაგებოლია, დროს აღჭირდება. და მეგობრებო, ესე იგი აქენ დაგემშვებით მე რეჟიმს ვერ ვწვითამაშებ, იმიტომ რომ არც არის გახსნილი გეიმი არ აიმე სხვა. აა და ხო, ესე იგი მორჩები აქედან ვიდეოს, თუ მოგეწონათ, ესე იგი Brawl Stars-ი და გინათახოთ უფრო მეტი, აა თან როგორც ხალხად გადამოვადვიღებ და უფრო მეტი გხვდებათ არზე, ვიდრე სხვა თამაშები ან ვიდეოები. აუცილებლად დამიტოვეთ ლაიქი, ავიდეთ 1000 ლაიქზე, არ 5 მილიონ ლაიქზე აუცილებლად და დავდებ ახალ Brawl Stars ვიდეოს. აუცილებლად გამოიწეთ არქივი, ეს არის გამოწერილი, არ შეიძლება ეს აღურება, აგძალულია, დამიჯერეთ. გამყევთ Instagram-ზე, სადღაც იქნება აზე არ ვარ, ხო ხედავთ ისე ეკრანს, რა შეჭirdება თქმა უნდა. ბადიო Games-ის გისურვებ წარმატებს და bye. We'll be right back.